საქართველოს მასშტაბით უკრაინელი ხალხის დასახმარებლად მეორე ეტაპზე შეგროვებული ტვირთი უკრაინაში გაიგზავნა. აღსანიშნავია, რომ ჰუმანიტარული ტვირთი ფოთში დასაწყობდა. მოგვიანებით კი საქართველოს ფოსტის დახმარებით უკრაინაში გაიგზავნა. სამეგრელოს ემოსვანეთის რეგიონიდან 10 ტონაზე მეტი ჰუმანიტარული ტვირთი არამალ ფუჭებადი პროდუქტის პირველადი მოხმარების საგნების პირველადი დახმარების სამედიცინო ნივთებისა და მედიკამენტებისგან შედგება. Samegrelu zemosvanetis regionidan ukrainele khalkhis dasakhmareblad mimdinareobs humanitaruli tvirtis meore etapis gagzavna sakartvelos premier ministris gadatsqetilebit regionis sakhamtsepo tsunebulis da amtavrobis regionebtan urtertobis departamentis chartulobit regionidan igzavneba 10 tonaze meti tvirti es aris ara malkhuchebadi produkti pirveladi mokhmarebis sagnebi samedicino sasvalebebi da medikamentebi aghnishnuli tvirtis ukrainas chatana Sunt un საქართველოს ფოსტა და ეს ტვირთი ომისაგან დაზარალებულ უკრაინელ მოსახლეობას დაურიგდება. Humanitarul ტვირთი შეწყვიდა მუნიციპალიტეტების მერიების სარეზერვო ფონდიდან, ასევე საჯარო მოხელეების, მოქალაქეებისა და ბიზნეს სექტორის შემოწირულობით მოხდა. Აღნიშნული პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით რეგიონების სახელმწიფო რწმუნებულებისა და თავრობის რეგიონების ურთიერთობის დეპარტამენტის ჩართულობით განხორციელდა.